Catolicuri eclesiis tribunali inquisiția მეცემეტე საუკუნეში ერეტიკოსებთან საბრძოლველად შეიქმნა. Ეს იყო ეკლესიის სასამართლო პოლიციური ორგანიზაცია, რომელიც საერო ხელისუფლებისაგან სრულიად დამოუკიდებლად მოქმედებდა. Დასჯის მეთოდები იყო ყველაზე მძიმე რისი წარმოდგენას დღეს ძალიან ჭირს. Inquisiția ეს ტერმინი საქართველოში არ გამოიყენებოდა, მაგრამ ინკვიზიტორების მსგავსად შუა საუკუნეების საქართველოში არანაკლები დასჯის მეთოდები იყო. Თვალების დათხრა, დასაჭურისება, ძელზე დასმა და ასე შემდეგ ტიტულს აშელს კონკრეტული დანაშაულისათვის იყენებდნენ. Am cartulii samartali, mașinile de dasa lui Europei samartali ze beuradu pro humanurigo. Ce ani corespondenti magatua urigaes no cartulii dașcis metodepsta uzuele scanonepsta. Modit un ahot, sa cum o sa interesos iușeti, cartulii inquiziții și sahep. Toalebis dacua ciamohceba, zeguze gasma de dasa ciuriseba. Asez gidne șua sau cunebis sa cartuloși. Pirolii samartali zegma romel mat ciunem de nuacht, iam mecamete sau cuni taregdeba. Magramu pro adreuli zeglebic gagocinia. Metrit mete sau cuni șua haneb și pagrat meotris dros, mijina zorisa de opisas monastrebi mamulis ca opaze de obnen. Ciunem de șemuna hulie am dauis ertguari ganaceni. Arsebobda saero da saeklesio martsavjuleba. Mepe saeri martsavjulebis uzenaesi mosamartle iqo. Katolikosi ki saeklesiosi. Sami saukunis din sakartveloshi sheikvda Vakhtang VI-s samartlis tsigni, romelshits gatvalisinebuli iqo msoplios samartlis gamotsdileba. Sadats mukhlobrivat iqo gatserili qola danashauli da misi shesaperisis sasjelebi. Damnashaves sasjeltan ertat puladi jarimats unda gadaekhada. Rogorc istorikosebi amoben feodaluri khanis kartuli samartali mashindel dasavlet Evropis samartalze humanuri iqo. Mashirotes Europași danășaulis aghiarebis miznit damnășaveps atsamebden, sakartveloshi damnășaves khadze apitsebden. Feodalur epokashi ziritadat samokhalako davebs ganikhlavden. Ziritadat davaxteboda mamulse, mamulis gaqopase, mamulis mijnebze, adgili khonda mamulis mitatsebat, mijnebis zargvelas da ase shemkom da amas sajuls shekrebuloba ganikhilavda kholme. Arza okmi sahil, arza dghevandeli kartuli tarisachivari, okmi nishnas mepis gankargulebas, kholo ganacheni sabolo gadaqvetilebas sasamartlosi. Ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დიდი მოურავის გიორგი სააკაძისა და ქაიხოსრო ჯავახიშვილის სისხლის დავის სიგელი ინახება. გიორგი სააკაძე ჯავახიშვილს მისი ქალიშვილის დაგდებაში ადანაშაულებდა. ცოლის დაგდება, ანუ მიტოვება მაშინ დანაშაულად ითვლებოდა. სიმონ მეფის სასახლეში ეს დავა 1620 წელს 4 თვე იხილებოდა. საბოლოოდ სააკაძეები და ჯავახიშვილები კეთილ მოყრობაზე შეთანხმდნენ. ამ სასამართლო გადაწყვეტილებაში წერია, რომ Gheorghe Saakadzis Kali, Cholat Olia, Kaihosro Javakhishvilis, Vas Berukas. Შემდგომში, როდესაც გიორგი სააკაძე ჟამთავითარების გამო ირანში იყო გადახვეწილი, როგორც აჩანს, ეს ქალი მიატოვა. Ეს სამართალი მიტოვება დაჟადი იყო, სისხლის სამართლის საქმედ განიხილებოდა და ეს საბუთი იწოდება გიორგი სააკაძისა და ქაიხოსრო ჯავახიშვილის სასისხლო დავის საქმედ. Ძველი ქართული მართლმსაჯულება ყველაზე ჰუმანური თამარ მეფის ეპოქაში იყო. თამარმა სიკვდილით დასჯა გააუქმა, თუმცა თამარის მამა გიორგი მესამე ქურდებს, მეკობრეებსა და ყაჩაღებს სიკვდილით სჯიდა. ჯერ კიდევ დავით აღმაშენებლის დროს სააჯო კარზე, ყოველ ორ შაბათს მწიგნობართ უხუცესი სააჯო კარზე, ანუ მაშინდელ სასამართლოში შესულ საჩივრებს ისმენდა. Ძირითადად ეს სამართლის ძეგლები ითვალისწინებდა ისეთ დანაშაულებს, როგორიც იყო მკვლელობა, ქურდობა, ქალის მოტაცება, ციხის დანგრევა და ასე შემდეგ და მათთვის ითვალისწინებდა საკმაოდ მკაცრ სასჯელებს დაწყებული სიკვდილით დასჯიდან, რაც იყო ძელზე გაკვრა, ჩამოხრჩობა და ასე შემდეგ. Განსხვავებული იყო მდიდრისა და ღარიბის სამართალი. დიდებული სისხლი 1522 თუმანად იყო შეფასებული, გლეხის სისხლი კი მხოლოდ 12 თუმანად. გლეხის მოკვლისათვის დიდგვაროვანს არანაირი პასუხისმგებლობა არ ეკისრებოდა, გლეხს კი სიკვდილით სჯიდნენ. თუ დიდებული გლეხის ოჯახზე ძალას გამოიყენებდა და ოჯახს შეურაცხყოფდა, დიდებულის მოკვლის შემთხვევაში შესაძლოა გლეხი მკაცრად არ დასჯილიყო. სიკვდილის დასჯა ისევ რჩება გარკვეულ სასჯელად. Tumca mas ჩაენაცვლა სხვა სასჯელები, თქვათ იგივე სისხლის გადასახადი, რომელზეცა იგივე ამ შემთხვევაში არის სასჯელები, რომელიც ითვალისწინებს სხეულის, ასე ვთქვათ, სხეულებრივ ტანჯვის მიყენებას, მათ შორის ისეთი, როგორც არის ვთქვათ, ხელის მოჭრა, ფეხის მოჭრა, ენის მოკვეთა, თვალების დათხრა, რომელიც ეს ჩვეულებრივი პროცედურა იყო იმ შუა საუკუნეებისათვის. Ყველაზე დიდ დანაშაულად სამშობლოს ღალატი მეფის, უფლისწულისა და კათალიკოსის მკვლელობა ითვლებოდა და ასეთი ადამიანის მკვლელი არ ისჯებოდა. ხშირად სამშობლოს მოღალატეს ქვეყნებიდან აძევებდნენ.